მოგზაურებმა საქართველოში 2022 წლის ოქტომბერში იმაზე მეტი თანხა დახარჯეს, რაც 2019 წლის იმავე თვეში. რიცხვებში რომ შევხედოთ, მოგზაურობიდან მიღებულმა შემოსავალმა გასულ თვეს $327 მილიონს გადააჭარბა, რაც 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლის 126%-ით აღდგენა. 2021 წლის ოქტომბრის თვესთან შედარებით კი 127%-ზე მეტი მატება გვაქვს. უფრო ფართოდ რომ შევხედოთ სურათს, 10 თვის განმავლობაში მოგზაურობიდან მიღებულმა შემოსავალმა $2.8 მილიარდს გადააჭარბა, რაც რეკორდული მაჩვენებელია და თან ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც პანდემიის შემდეგ ამ შემოსავალმა ამ სფეროდან პირველად გაუსრო 2019 წლის მაჩვენებლებს. მიმდინარე წლის 10 თვის მონაცემები 2019 წლის იანვარ-ოქტომბრის მაჩვენებლის 100%-ით აღდგენა, 2021 წლის 10 თვესთან შედარებით კი 183%-ზე მეტი ზრდა გვაქვს. მარია მაჩნაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში, რომელიც კერძო სექტორს ესაუბრა. რას ფიქრობთ, მარიამ, ტურიზმის ბიზნესი ელოდებიან თუ არა, რომ აღდგენის ტენდენცია გაიზრდება და ასევე საინტერესოა, როგორ ემზადებიან ზამთრის სეზონისთვის? ტურიზმის სექტორში მოლოდინები არის საკმაოდ დადებითი. ბიზნესის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ საკმაოდ აქტიური და დატვირთული იქნება ზამთრის წლევანდელი ტურისტული სეზონი. მზადების პროცესი მათ უკვე დაწყებული აქვს და საკმაოდ აქტიური, თუმცა უფრო დატვირთული ეს პროცესი დეკემბრის მეორე ნახევრიდან გახდება. აღსანიშნავია ისიც, რომ საკმაოდ ბევრი ახალი კომპანია გაჩნდა ბაზარზე, რომელიც ძირითადად ოპერირებს სასტუმროების, ჰოსტელებისა და კოტეჯების მიმართულებით და ესეც ერთ-ერთი დადებითი ტენდენცია არის წლევანდელ ზამთრის ტურისტულ სეზონს თუ შევაჯამებთ. როგორც ხარით მოლოდინები არის საკმაოდ დადებითი და სექტორის წარმომადგენლები ელოდებიან, რომ ძირითადად ტურისტები შემოვლენ წელს ზამთარში ევროკავშირის ქვეყნებიდან, აგრეთვე ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან და განსაკუთრებული მოლოდინები არსებობს ასევე ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან შემომავალ ტურისტებთან დაკავშირებით. როგორც საერთაშორისო მომხმარებელი, ასევე ადგილობრივი ბაზარიც აქტიურია ზამთრის სეზონში და ადგილობრივი მომხმარებელი საკმაოდ ბევრი ყავს ჩვენს, ასე ვთქვათ, კურორტებს, როგორც ბაკურიას, ასევე გოდაურს. საკმაოდ საინტერესო მიმართულება ამ თვალსაზრისით გახლავთ სვანეთის მიმართულება, ასევე გოდერძის სამთო კურორტი, რომელიც ახალია და შესაბამისად იზიდავს ტურისტებს. საკმაოდ კარგი ტრასებია იმისთვის, რომ ბევრი ღონისძიება დაიგეგმოს. ძალიან რთული არის ტურისტები უწოდო რუსეთიდან შემოსულ, ესე ვთქვათ, მიგრანტებს პირდაპირ რომ აღნიშნოთ, ისევე როგორც უკრაინიდან მყოფ რეზიდენტებს, უკრაინის მოქალაქეებს. ვიცით ძალიან კარგად ორივე ქვეყნის მიმართულებით მდგომარეობა. შესაბამისად არ მიმაჩნია სწორედ ამ ორი ქვეყნიდან შემოსული ნაკადების აღრიცხვიანობა სწორი და მათი ტურისტებად მოხსენიება, ხომ? ანუ ჩვენ აქ აქცენტი უნდა გავაკეთოთ მეტად ევროპაზე, მეტად აზიის ქვეყნებზე. კიდევ ერთი სიახლე, რაც განასხვავებს გასულ წლებს წლევანდელ ტურისტულ სეზონთან შედარებით, ეს იქნება ის, რომ საქართველოში შემოსული ტურისტები კერძო სექტორის წარმომადგენლების განცხადებით უფრო დიდი ხნით რჩებიან საქართველოში და აგრეთვე ხარჯავენ იმაზე მეტს, ვიდრე ხარჯავდნენ გასულ წლებში. რაც შეეხება სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლების მოლოდინებს საკითხთან დაკავშირებით, აქაც ჩვენ გვაქვს ოპტიმისტური მოლოდინები და როგორც კერძო სექტორში, ასევე სახელმწიფო სტრუქტურებშიც ელოდებიან, რომ ძირითადად ევროკავშირის ბაზრებიდან შემოვლენ ტურისტები საქართველოში და აგრეთვე სწორებას აკეთებენ ისრაელის მოქალაქეებზეც. იანვარი-ოქტომბრის თვის მონაცემები ტურიზმიდან ჩვენ მიგვეღო $2.9 მილიარდი შემოსავლის სახით ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, რაც აღდგენის დინამიკაში ფაქტობრივად 100%-იან აღდგენას ნიშნავს 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. განსაკუთრებით გამოსაყოფია იმ ქვეყნების წვლილი ჩვენი ქვეყნის ტურიზმის განვითარებაში შემოსავლების აღდგენის დინამიკაში, მათ შორის როგორიც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნები. დადებითი ტენდენციების პარალელურად გამოწვევა არის ერთი ძალიან დიდი სექტორში და ეს არის საკადრო დეფიციტი და ამ პრობლემის მოგვარებაში ტურისტული სექტორის წარმომადგენლები სახელმწიფოს ჩართულობასაც ითხოვენ.